მოწინავე მუშა მკერავს სიტყვა ეძლევა ამხანაგ მელქონიან აიკანუშას. ამხანაგებო, ჩვენ კარგად ვიცით, რომ მთელი წლების მანძილზე ამერიკელთა ფაშისტები ბრძოლობენ იმისათვის, რათა ზიანი მიაყენონ შრომისა და მშვიდობის მოყვარე ხალხებს, მაგრამ ემათ არ ეღირსებათ ესა. ჩვენ საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის სოციალისტური ხალხებმა ნებას არ მივცემთ იმას, რომ აგრესორებმა ჩვენ გვაჯობონ. არა ამხანაგებო, ჩვენ უნდა დავეხმაროთ ვიეტნამელ ხალხს, რომელიც ჩაგრავენ ასეთი საზიზღარი კაპიტალისტები. ამისათვის ჩვენ მე ნომერი სამკერვალო ფაბრიკის მესამე სამკერვალო ფაბრიკის მომუშავეებს, მუშათა მოსამსახურეებს უსურვებ იმას, რომ ჩვენ ვიმუშაოთ უფრო ენერგიულად, უფრო კარგად, გამოვუშვოთ კარგი ხარისხის პროდუქცია და დავეხმაროთ ჩვენი ვიეტნამელ ხალხს, ძირს გერმანელ ხალხს, ძირს ამერიკელ იმ ხალხს, რომლებიც ფაშისტები არიან და სურთ, რომ აუცილებლად დაჩაგრონ ჩვენი სოციალიზმის ხალხი..